მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო, ნათელმხილველის ტარო. Ასე თემაზე, რა გიშლით ხელს თქვენ ორივეს, რომ იყოთ ბედნიერად და ტკბილად. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ორს? Ამ თემაზე ძალიან ძალიან ბევრი ვიდეო ჩაიწერა. Magram, იცით რა ინფორმაციები ერთმანეთისგან განსხვავდება და აი ეს პროცესი, ეს ხაზი, ეს ენერგოინფორმაციული ველი, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ერთმანეთისგან განსხვავდება ალგორითმი, ასე ვთქვათ. Დაშით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც კიდევ ერთხელ გაინტერესებთ, თუ როგორ ხედავთ თქვენ ტარო, თქვენ ორს, მას და თქვენ, რა გიშლით ხელს. Ნახოთ, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, რა საპირებს ეს ადამიანი ბოლოს, ვინ არის, რითი სუნთქავს, რა აქვს გულში და როგორი ხართ მის გულში. ტაროს გაშლა ორივე სქესის წარმომადგენელისთვის. Ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი იყოთ ეს ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. თქვენ ორნი. Რას ფიქრობს, რას აპირებს, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, რა უნდა, რას ურს. Რას ფიქრობს, რა უნდა, აი ესეთ დღეშია თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი პარტნიორი. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენზეა დამოკიდებული, როგორც აი, როგორც ლომკა, როგორც ნარკოტიკი. Შეიძლება იყოს ადამიანი დამოკიდებული, სია თქვენზე დამოკიდებული. Ერთი დღეც რომ არ გნახოთ, ის არის ცუდად. Შეხედეთ, მისი ნოსტალგია. Ნოსტალგია და თავის ბედს დასტირის, რომ რატომ არის ის მაიზამაიც ესეთი უიღბლო, ესეთი უბედური, რომ არ გამოზის არავისთან არაფერი. Ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ თქვენ როგორ ხართ მის მიმართ. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენ როგორ ხართ განწყობილი მის მიმართ. ესე იგი, ამოვიდა პარტნიორი, მამაკაცი. Საუბარი მაქვს ქალბატონებისთვის. Თქვენ აგრძელებთ თქვენს, ასე ვთქვათ, ცხოვრებას, იცით რომ ამ პიროვნებას უყვარხართ. Ნახოთ, ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ფონზე, იმიტომ რომ ყველა ქალს სიამოვნებს, როცა იცის რომ ვიღაცას უყვარს და ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი შებრალება მის მიმართ, რამდენად გებრალებად ის. Როცა გებრალებად, ესე იგი თქვენ გრძნობაც გაქვთ, ხო? Ასნეებთ, გიყვართ კიდევაც. Აბა ვნახოთ, რამდენად არის სიბრალული მის მიმართ. Სიბრალული, რატომ არ არის სიბრალული? Რატომ უდგეხართ ასე მკაცრად ამ ადამიანს? Რატომ? Ხომ არ არის ესე სიტუაცია, როცა აი ქალს თავში როა უვარდება ხოლმე, რომ მამაკაც უყვარს და ასე შემდეგ. Უფრო მეცითხოთ მისგან, გამოდის რომ თქვენ ენერგოვამპირი ხართ მის მიმართ. Თქვენ ქაჩავთ მის ენერგიას, თქვენ სულთმულობთ მისი ენერგიით და იმაზე არ დაფიქრებულ ხართ, როგორ გამოგადგებათ ეს ენერგია, როგორ მოგახმართ სამყარო სხვის ენერგიას. Შეიძლება ახლა ამაზე პასუხი გქონდეთ. Მე ხომ არ მითხოვია, რომ შემიყარა. Კი ბატონო, არ გითხოვიათ, მაგრამ თქვენ ხომ იცით, რომ ვიღაცას უყვარხართ? აი ეს არის. თქვენ იცით ვიღაცას, რომ უყვარხართ და ეს თქვენ სიამოვნებას გვრით. Აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები მის მიმართ, თქვენი გრძნობა მის მიმართ. Ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ. ქალბატონებისთვის ვსაუბრობ. თქვენი გრძნობა მის მიმართ. აქ ამოხვედით როგორც ძლიერი ქალი. Ძლიერი ქალი, რომელიც აკონტროლებს სიტუაციას და რომელიც არის კმაყოფილი. Რომ მასზე შევარებული არის ვიღაც, რომ ის ვიღაცის ყურადღების ცენტრშია და ასე შემდეგ. Ვნახოთ, კიდევ რა ჩანს. თქვენთან შედარებით ეს პიროვნება ჩანს, ნახეთ, როგორც ენერგიას აცლით თქვენ ამ ადამიანს. ეს ადამიანი ენერგიას ფლანგავს, ენერგიას გიგზავნით და გიგზავნით. ეს ადამიანი ძალიან ცუდად გრძნობს თავს და შეიძლება ითქვას, რომ მას არ აინტერესებს აღარც მუშაობა, აღარც არაფერი. მისთვის მხოლოდ არის ერთი რამე მთავარი, რომ იყოს თქვენთან სულ. აი ესე. Ერთ ოჯახად ამ ადამიანს თქვენ გული და სულით უყვარხართ. ასეთი პერსპექტივა, ასეთი შანსი ქალს იშვიათად თუ აქვს ცხოვრებაში. Მე ვეტყოდი ყველა ქალს, მოუწოდებდი, რომ ასეთ მამაკაცს ზურგი არ შეაქციონ. აი ეს არის ზუსტად ბედი.
Nahot aba, șevec, it hoteti, tu ari șans, tu ari perspectivă, rom, tkven, tkven, șevec, odet, espiro, neba, homaris perspectivă, homaris șans, magarit, rom, tkven, șevec, șevec, odet, aba, nahot, tkvenic snobebi, misiune, mart. Tkvenic snobebi, ma patiet, magram, tkven, lagața, schva, schva, ramega intereset, an finanse, bia, lagața, materialul, lagața, sagit, hebi, materialul, gamorcenit. Hartmastan. Efect, ragața s-a atmisat, evite, ragața a avut asahul, an cariera, an ragața ugetesi beti, ragața ugetesi elodebit, ma aveam esisetic artia rom, am ugetesi zieba și zalem nișnovansk argat, calbato nebo, când tu s-o am bota izgait valisinet. Ugetesi ragața zalem nișnovan perspectiva s-o șept helidan. Aserom a controlat tkveni ambiciebi, a controlat tkveni vnebebi, a controlat tkveni survilebi, ukidegano survilebi. Imitor o qualaperi zomiereba saciro. Abam nahot erti tkveni gza. Kalbatonebistvis ar jer gashla da shemdeg mamakatsebs gavushli. Tkveni gza kalbatonebo, abam nahot rogor khedat tkven tkvens partniortan ertat tkveni gza. Tkveni gza, tkven partniors, ah, tkveni partniori isev da isev ai ase chans, stagnațiul mdgomareobashi. Daba vnahot tkveni gza, rogoria. Tkveni gza. Fortuna amovida, fortuna ugve kargia, ibatono. Fortuna kargia da kidev da kidev kalbatonebs movuzodeb siptkhilisken rom gadaçarbebuli ambitsia aris dangupveli da es unda gaitvalisnot tarot chven ase gvaptkhilebs gadaçarbebuli ambitsiebi ar gvinda tore tsinaundek shemtkhovashi minimalursat da kargat ai nakhet tken mzat khart ragatsnerat titkos uve shemartuli khart rom datovot ese sivrtse da daiqot zebna ragats akhali bedinierebis magram ragats chaketiloba chans es ekhlandeli periodia tkveni kesmit ekhlandeli situatsia chans tkveni aba vnakhot perspektiva momavlis zalyan iset betsvis khitze gadikhart darzmnobuli khart sakutar tavshi rom araferi argeshlebat da ayak chans tkveni biznis miqceva Biznis miqceva, romishvisat saciru aktivoba, i aktivuret da miaqcet kidevats. Tkvens garda, tkvens magivrat sva veravn verizavs amas. Ori archevanis inashi dadgebit, shemokargo kalbatonebo, an erti an meori, aba vnakhot ekhla ori archevani. Am ori archevani archevanidan vnakhot romeli, romels aircheft da romeli ikneba tkventis momgebiani. Ехла нахет ჩვენ ასე გავაკეთოთ. Ორი არჩევანია, 1 და 2. თქვენ უნდა ჩაიფიქროთ. ერთი არჩევანი აქეთ. აქეთ. მეორე არჩევანი აქეთ. ჩაიფიქრეთ ეხლა, აქეთ 1, აქეთ მეორე. ჩაიფიქრეთ და გეტყვით რომელი აირჩიოთ. Tkveni momavlis gza. Tkveni momavlis gza. Როგორ უნდა გადადგათ ნაბიჯები და ღირს თუ არა გადადგმა ნაბიჯების. Აქეთკენ და აქეთკენ. Ვინც აქეთ ჩაიფიქრეთ. Ვინც აქეთ ჩაიფიქრეთ, ჩახართ აი როგორც იმპერატორი ისე გაძლიერებული ეს ერთის მხრივ ესე ჩანს მეორეს მხრივ გელოდებად აქ პიროვნება. Ai aseti, zlieri, mamakatsi, imperatorului khasiatebis, ეს შეიძლება იყოს ხელმძღვანელი პიროვნება, ეს შეიძლება იყოს პოლიციის მუშაკი, ოღონდაც ხელმძღვანელი, მოკლედ პიროვნება, რომელიც გვერდით დაგიდგებათ. Ai ეს არის აქეთკენ, რაც ჩაიფიქრეთ. ან თქვენ ჩახართ აი ესეთი გაძლიერებული. Ну, კაცი რო იყოთ, ვიტყოდი, რომ ეს თქვენ ხართ, მაგრამ ინაიდან ქალბატონისთვის ვშლი ახლა ამ კარტს. Ეს არის პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის, მაშინ გეტყოდით, რომ თქვენ ჩახართ გაძლიერებული და შეიძლება თქვენს გვერდით დადგეს აი ეს პიროვნება, აი ესე. ეხლა მეორე ვარიანტი აკეთკენ. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი აქ ჩანს შეუმდგარი პიროვნება, დასუსტებული აქ ენერგეტიკა. სუსტია, გამოუცდელობა აქ და ძალიან არამყარი ნიადაგი. ასე რომ ამ ვარიანტს არ გთავაზობთ.
ar uprosorat ar girchevt. Ai es varianti, marțcale varianti e cargi. Ese. Davos rulet cale bistuis sau pari, ehla mama gacebi, mama gacebot, kentvis sau prop. Anu, rogor credat arot, kent mastan ertat, kent urtiertoba, mazra abhulși, rogor gamit ardebat, kent urtiertoba, ra perspective bigapt, rasa pirep, si se damieni, kent rasa piret, randinat kvenia, espirone, bada, si se ne knapit. Kvent orni, mama gacebo, kentvis, kventa is. Venda is. Ai acțion fart, venda. Venda is urtiertoba. Nu talen cargi urtiertoba, chans, ibatono, tveni energie, tveni temperamentit, tveni mizidulba, tveni muhti, ambirone, bismimart, tveni partneri, bismimart. Și mdec în ahot, aba, misi cu znobebi, ca interesat, ha, misi cu znobebi, tveni smimart, aba, în ahot. Misi gznobebi tkvens mimart. Ehla nakhit, ak amovida eseti situatsia, tkveni gznobebi chans da misi gznobebi rogorc khurumi khali ise chans. Khurumi khali, romelzedats khart tkven damokidebuli. Es khalbatoni tkven gmartal tavisi fikrebit, mentalurat. Sheileba ragatsa magiasats ki mimartas. Artis arari gamoricholi. Nu, icit rari arari auzilebeli rom, vinme mchribaltan tsavides da magia jadokroba gaagetebinos. Titon mashivi ragazes mentalur doneze, ai energoinformatsiul doneze, mashche uzero tavisi fikrebit gmartot. Da tkvens gznobt ai am fikrebs da shesabamisat vibrirebs tkvenshi ai es gznobebi. Da vnakhot aba rasurs ambironebas tkvengan. Rasurs ambironebas surs tkvengan rom tkven giqvardet da rom metat da metat daumqitsot mas es siqvaruli. Nu aise tu tkven shegizliat metat da metat daumqitsot daumqitset. Da aba vnakhot samagiero ras miigebt miskan. Mama gacebo, samagerot ras miigebt aseti kalbatonisgan, romelits elodeba tkvengan metat da metat ro daumqitsot siqvaruli. Ras miigebt. Acțion situația, rața unda, da umtkitsot, titkos ragatsa khels ushlis am pirovnebas, am tkvens partners rom nabiji gadmodgas tamama da tamama tipikros tkvenze. Sheboçiloba chans da she ai dabrkoleba chans ai eseti khelpexi shekruli, tuntsa arsebobs gznoba. Vnakhot tkveni ertatqopnis perspektiva, vnakhot ekhla. Mama gacebo, tkveni da misi ertatqopnis perspektiva. Mimdinarol sajaro gashla or variantat kalbatonebistvis da mama gacebistvis. Tkveni partnerebi, tkven partnerebtan urtiertoba, rogor gagzeldeba es urtiertoba, misi gznobebi, perspektivebi da ase shemdeg. Am etapse chans, holot, laparagi, holot, saubari, araplis moncemi saubari, da, ak chans, sotam, tkveni partneris mkhridan, rom muhti itsvleba, damokidebuleba itsvleba, da, vnakhot, aba, tkven khat zalyan dzvirpasi mamakatsi, zalyan dzvirpasi da tkveni partneri, ase vtkvat, shans da kargavs tu is. Ar შეაფასებს თქვენს პიროვნებას სათანადოდ თუ ის არ დაგინახავს და ვერ დაინახავს თქვენს პიროვნებას. Ძალიან შეცდება, ძალიან შეცდება ეს ადამიანი რომ თქვენ ზურგი შეგაქციოთ. Მოკლედ ბაგისი თქმა მინდა. Ახაც ამოვიდა ორიანის ყვავი ამ პიროვნებას. Თუ თქვენ არა თქვენ, თქვენ რას გთავაზობთ? Ორი არჩევანი ჩანს ნახეთ. Ახაც ამოვიდა ორი არჩევანი. Tkventan ari ori archevani, aba vnakhot akat chavatarot transcendentuli tamashi or variantze da davasrulot esetnairat. Ori variantia, aghirchiet an erti an meore. Sheileba is iqos partnerze, sheileba is iqos ragats situatsiaze, romeli situatsia aichiot es tu es. Marțhnev da marșun, ce-mi tu-i marțhnari, zaketken, tu-i zaketken, tu-i zaketken, tu-i zaketken, anaket, anaket. Erti varianti, aket, aiaket daudeb, arčans, piramida e pareba, magram aiaket ares. Meore varianti, aiaket, aies, ce-ai picret, erti varianti, aket, meore varianti, aket.
Nahot. Pirueli variante, ai es. Pirueli variante, pirueli variante, romelic, tagazara lept. Esaris, es variante, romelic, ai acrucea epicret. Es variante, tagazara lept. Razet, am da echebod, es mahumar, uite, ha tu endracea epicret. Ai aqua am, ai es variante, pe nahot, es variante. Es variante, ormuzdati, ormuzdatse. Avem nahot, chavekit hot. Ormuzdati, ormuzdatse. Ac are șanse, ubraut, raizit. Situația romenț una da imorcilot. Ac șegizliat da morcileva situații. Ac verda imorcile situația. Zimitoro, ce dai seti energie vitrie alepsrom, irikit tagazara lept. Ac ki, tu ai martat da iam situația. Tu ai martat. Aserom, ormuzdati, ormuzdati rom chance, și eleva procentul va gaizardos, tkvens sagetilut gaob. Ai a, ai a ketken variantși. Ai ese. Ese o mama kace bistuiz. Aros kashla, pirveli varianti iho kalbatone bistuiz, meore varianti iho mama kace bistuiz. Didi madloba rom miqure, didi madloba rom ismine, tkventvis gaishala daro, aze temaze, ori adamianis urtiertobaze, ras pikrobs, ras apirebs, ra aqs pulshi, aris tu ara perspektiva tkvens urtiertobashi, moklet am temaze, kidev da kidev meori zalyan bevri video chatserila, sheileba itkvas qoveli meore video am temazea chatserili, magram informatsiebi ganzqodeba ertmanetisgan, situatsiebi ganzqodeba ertmanetisgan, da amitom ghirs kidev chatsera ai aset temaze, ramenadzats ძალიან ბევრი მაყურებლები გვემატებიან, სულ უფრო და უფრო მეტი მაყურებლები, მეტი გამომწერები, რისთვისაც დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ დაამირიკო და მიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.